აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ მისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე არანაირ საფრთხეს არ დაექვემდებაროს და იმასაც ხედავთ, რომ წელწადნახევარია ეს ადამიანი, რაც პატიმრობაში იმყოფება. Და შესაბამისად არაერთი განცხადება მოვისმინეთ იმის თაობაზე, რომ უკანასკნელ წუთის მდგომარეობაშია, კომატოზურ მდგომარეობაშია და ნახეთ, რომ რეალურად ეს ასე არ იყო და არაერთხელ დავწმუნდით ყველანი, რომ ეს პროცესი არის მართული, ეს არის ხელოვნური პროცესი და ეს არის იმ სცენარის შემადგენელი ნაწილი, რომლითაც ეს ადამიანი ცდილობს, რომ პასუხისგებლობას დაუწყოს. თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ ხა ეს საკითხი ყოველდღიური განხილვის თემა არის და გარკვეულწილად მინდა გულისკივილი გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც პარლამენტში, თუნდაც თავრობაში ყოველდღიურად, ყოველკვირეულად ხორციელდება არაერთი უმნიშვნელოვანესი საკითხის გადაწყვეტა, რომელიც ბევრად უფრო საინტერესო და აქტუალურია დარწმუნებული ვარ ჩვენი საზოგადოებისთვის, ვიდრე მიხეილ სააკაშვილის მიზანმიმართული თვითდაზიანება საკუთარი ჯანმრთელობის იმისთვის, რომ კანონს როგორმე გვერდი აუაროს. რომელი ერთი გითხათ, აი თუნდაც ამ კვირის მოვლენებს რომ შევეხოთ ჩვენ, პრემიერის ინიციატივით 800 სახეობის წამალზე ფასები შემცირდა, რაც ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის და კეთილდღეობის მიმართ, ასე ვთქვათ, გამოხატული პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. ასევე ხედავთ, რომ საწვავზე ფასები მნიშვნელოვნად შემცირდა, თუმცა ხედავთ, რომ იდგმევა კიდევ დამატებითი ნაბიჯები, რომ კიდევ გაიაფთეს. პრემიერმა დააინიცირა ასე ვთქვათ, საარსებო კალათაში შემავალი პროდუქტების თაობაზე ფასნამატის შესწავლის საკითხი, რამაც და პლუს ამას ეკონომიკის სამინისტროს დაავალა კანონპროექტის მომზადება მოკლე ვადებში, რომელიც პარლამენტში იქნება წარდგენილი და ჩვენ გვაქვს სრული მზაობა, რომ ამ კანონპროექტს დაუჭიროთ მხარი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი თვითოული მოქალაქის კეთილდღეობაზე ორიენტირებული, რომ ფასები სასიცოცხლო მნიშვნელოვან პროდუქტებზე შემცირდეს, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ფასები პროდუქტებზე ნელ-ნელა ისედაც მცირდება, მაგალითისთვის ზეთი რომ მოვიყვანოთ, პური, ანუ ფასები შემცირებული არის, მაგრამ ჩვენ ხედავთ და პრემიერმა ეს თვალსახად განაცხადა, რომ ფასნამატი არის შესასწავლი და არის გარკვეული ინფორმაციები, რომ საკმაოდ მაღალი არის მოგება, რაც შეუძლებელს ხდის იმას, რომ ასე ვთქვათ, ყველა მოქალაქისთვის ყველა ეს პროდუქტი შეიძლება ისეთი ხელმისაწვდომი არ იყოს, ამიტომ მაქსიმალურად ეს საკითხი მოკლე ვადებში იქნება შესწავლილი, გარკვეული რეგულაციების აკანონმდებლო დონეზე დაწესდება და თვითოული ჩვენი მოქალაქე იგრძნობს იმ პოზიტიურ სარგებელს, რომელიც აი ამ პროცესებიდან გამომდინარე არის. პარლამენტში გუშინ მოვისმინეთ შინაგან საქმეთა მინისტრის ყოველწლიური მოხსენება მინისტრის საათის ფორმატში, საზედამხედველო ფუნქციიდან გამომდინარე. გარდა იმისა, რომ დანაშაულის მაჩვენებელი არის შემცირებული, გახსნის მაჩვენებელი არის უპრეცედენტოდ რეკორდულად გაზრდილი, 62%-ზე მეტი არის გახსნა, რომელიც მე სპეციალურად სტატისტიკა ვნახე 2006 წლიდან მოყოლებული დღემდე, ახლოსაც კი ვერ მივა ციფრები. და არაერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი ხორციელდება, მათ შორის ჩვენი საამაყო გმირი პოლიციელების და შინაგან საქმეთა სამინისტროს მთელი ოჯახის სოციალური კუთხით უზრუნველსაყოფად იმისთვის, რომ თვითოული მადგანის აი ეს შრომა, ის თავდადება და ისინი ფაქტიურად საკუთარი სიცოცხლის და ჯანმრთელობის ფასად იცავენ ჩვენი ქვეყნის მშვიდობას და უსაფრთხოებას, აი ამ კონტექსტში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა და პარლამენტიდან კიდევ ერთხელ გაჟღერდა პოლიტიკური მხარდაჭერა ამ კუთხით. და უამრავი პროექტი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ არა მარტო შიდა მშვიდობაზე და უსაფრთხოებაზე და საზოგადოებრივ წესრიგზე მიმჟელოთ, არამედ ჩვენი წვლილი შევიტანოთ იმ პროცესების გამყარებაში, რასაც საერთაშორისო დონეზე უსაფრთხოება ქვია, ამ კუთხით პოლიციის ატაშეების საქმიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის ბანდფორმირებები, რომელთა კრიმინალური დაჯგუფებები, რომელიც საქართველოს მოქალაქეების სახით სხვადასხვა ევროკავშირის ქვეყანაში მოქმედებს, სწორედ პოლიციის ატაშეების ჩართულობით და ერთობლივი საქმიანობით სამინისტროებს შორის
ძალიან შედეგიანად ხორციელდება, ისევე როგორც ნარკო დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. მარტო 202 რეალიზატორი არის შარშან პასუხისგებაში მიწებული. აბსოლუტურად გეთანხმებით, ბატონ გივი, რომ თემები, რომელიც საზოგადოებრივი არის ძალიან მნიშვნელოვანი. გეთანხმებით აბსოლუტურად და მეც არაერთხელ აღვნიშნე ამ კვირის განმავლობაში თუნდაც მხოლოდ, რომ ყოველდღიურად ქვეყანაში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ ხდება და ზოგჯერ კი არა თითქმის ყოველთვის ყველა ის თემა, რაზეც თქვენ ახლა ლაპარაკობთ, უფრო მნიშვნელოვანია, ამაშიც გეთანხმებით და ბევრად უფრო მნიშვნელოვანი თითოეული ჩვენი თანამოქალაქისთვის, ჩვენი მაყურებლისთვის, თითოეული ჩვენი მაყურებლისთვის, ვიდრე ის თუ რამდენი კალორია მიიღო რომელიმე კონკრეტულ დღეს მიხეილ სააკაშვილმა. თუმცა აი ეს ლობისტური კომპანიები და ეს ლობისტური კამპანია, PR კამპანია, რომელშიც ძალიან ბევრი ფული იხარჯება, გარკვეულწილად სამწუხაროდ გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, მთლიანად მედიის წდღის წესრიგზე ჩვენც იძულებული ვართ ამაზე ვილაპარაკოთ. კი ბატონო, გეთანხმებით, იმიტომ რომ საერთაშორისო მედიაშიც კი აყალიბებს ზოგჯერ დღის წესრიგს აი ეს ფული. ეხა მაგალითად ქრონიკის ექსკლუზივზე შემიძლია გითხრათ, დღეს ქრონიკის ექსკლუზივი ქრონიკა მოიპოვა.